Հա ոմար ջան։ Եվ ուզում ես չեմ ատկյուրը Պորտուգալիա-Իրան։ Հաշվում է Իրան։ Ռատո։ Չեմի դիդի բեբիս։ Դիդի բեբիս, դա դու սորած մախսոս, իմիս բեբիս։ Դիդի բեբիա դա Շահաբասիս բեբիա իպնեն կլասելեն։ Դա Իրանս ու արգուլը չեմ ատկյուրը, ու սվագզա արա։ Եսպանետան թամաշիս դրոս Ռոնալդոմ գանավիթարա 38 կիլոմետրի սաղաչի սիչքարը։ Դա պանետմա մոյիտխովես, որ ամկացո դոպին կոնտրոլի չավուտ արետո կացում։ Դոպին կոնտրոլի կիարամ, մեմ գոնի, մագասունդա էրդի կայի դիագնոստիկա ծենտրշի, որ գավիգոտ ռամատորզի ալավշի եսկացի դա գադաչարխուլի խուարա ակմատորը։ Իրանի Պորտուգալիայի նագրեբիս ինամդեք պլեյոֆի մոխդրիշ շանսը ორივე გუნდი ინარჩუნებს ფუნდამენტალისტებს ფუნდამენტალურად ჭირდებათ ხოლოდ გამარჯვება მეკობრეებს კი საზადელი მიზნის მისაღწევად ხელს ფრეცაზლებთ. მოგლეთ ორი ვირტული ქვეყანა ეთამაშება ერთმანეთს და ირანს ატომური ბომბი აქვს, პორტუგალიას კიდე რონალდო ყავს, რომელიც ამ ჩემპიონატზე უკვე 4 ჯერ აფეთქდა. ისე ატომური ბომბი არგენტინასაც აქვს, მაგრამ რადგინა ბიჭო ჩართვა არ იციან. Ronaldo's მეოთხე გოლის შემდეგ რუსეთის ნაკრების ფეხბურთელმა კოკორინმა ესეთი პოსტი დაწერა Instagram-ზე, რომ Ronaldo სინდის იქონიე ჩერიშევს და ძიუბას შანსი მიეცი, რომ დაგეწიონ. არა, მე ეს განცხადება არ გამიკვირდა, მე ის უფრო გამიკვირდა Instagram-ზე რომ დაწერა ეს და არა ადმაკლასტიკი. დღემდე პორტუგალია ირანს ერთხელ და ისიც მუნდიალზე 12 წლის წინ დაუპირისპირდა და მაშინ დეგუსა და რონალდოს გოლების ხალობით 2-0 იმარჯვა. ამჯერად კი ირანი გაცილებით უფრო სოლიდური გუნდის შტაბისტილებას დავებს და ვფიქრობ, რომ მეგობრებს სერიოზული პრობლემები შეუძლია შეუქმნას. წელს რონალდო ჩემპიონთა ლიგის ბომბარდირი და გამარჯვებული გახდა. ახლა გადაწყვეტილი აქვს, რომ მსოფლიო ჩემპიონატის ბომბარდირი და გამარჯვებული გახდეს. ისე ამკაც ერთი ტიტული კიდევ ეკუთვნის ნამდვილად. პირველი 33 წლის ფეხბურთელია, რომელსაც 25 წელზე მეც ვერ მიცემდნაო. ირანმა ძალიან კარგად ითამაშა ესპანეთთან, გუნდმა აქტიური დაცვა ითამაშა და 90 წუთი ისე იყო შეყუზულები დაცვაში, რომ მე მგონი იქაც ურანს ამდიდრებდნენ. ირანს მეტოქესთან მიმართებაში გარკვეული ფსიქოლოგიური უპირატესობა გააჩნია, რამეთუ სპარსელებმა პროგრამა მინიმუმით შეასრულეს, თავიანთ ისტორიაში მუნდიალებზე უკვე მეორე გამარჯვება მოიპოვეს. და თანაც ესპანეთთან ნათამაშები ჩინებული თამაშის შემდეგ სამშობლოში როგორც გმირები დაბრუნდებიან. კრიშტიანო რონალდოს 86 გოლი დაუგროვდა ნაკრებში და ამ მონაცემებით ის სოფლიოში ნომერ მეორე ბომბარდირია. პირველ ადგილზე ირანელი ალი დაეია 109 გოლით. მოკლედ ირანელები ამ თამაშს თუ ვერ მოიგებენ, იმდენი მაინც უნდა მოახერხონ, რომ რონალდოს 86 გოლი არ გაატანინონ. პროგნოზი: ორმაგი პოზიცია, პორტუგალიის არწაგება და 3.5 გოლზე ნაკლები. იქიდან გამომდინარე, რომ პორტუგალიას ერთი კულაც ყოფნის, თამაშს არ გახსნიან, ირანის ძალიან კარგად თამაშობს დაცვაში, ესპანეთთან ეს დაამტკიცა და აქედან გამომდინარე ამ შედეგს ფიქრობ. ლიდერბეთის მოსემული ვრცელი პროგრამიდან შეგირჩიეთ მეტი ჯარიმა და რატომ? ირანი ბუნებრივია ბოლო წამებამდე ეცდება თავისი შანსის გამოყენებას, ბუნებრივია არც პორტუგალია იქნება მეტოქის მიმართ უყურადღებო, ორივე გუნდში მრავლად მოიძიება ფეხბურთელები, რომელიც ხის და ჯარიმის ზღარზე ითამაშებენ და ვფიქრობ, რომ ჯარიმების ოდენობაც მეტი იქნება. რა შეიძლება ჩემ პროგნოზს ამ თამაშთან დაკავშირებით, მე მგონია, რომ რონალდო კიდევ გაიტანს გოლს. კიდევ ერთხელ აფეთქდება. იმიტომ რომ კარგ ფორმაშია, შვენიერ ხასიათზეა, შემთხვევა ხელიდან არ უშვებს, ასე რომ მევიღებ რონალდოს გოლს.